დავბრუნდი თეთერში, ამასობაში უკვე ჩვენი ისპანახი მოიწალა, ესე ვთქვა და მოვიდა ის ყველაზე საინტერესო დრო, როცა ჩვენ ლობიოიან ცომში უნდა მოვათავსოთ შიქთავზე, ანუ ხახვი და ისპანახი. კი, არ გამავიწყდა. მაგაპილპილი და მარილი, ხო? პილპილი და მარილი, კი. უკვე თქვენი გემოვნებით. და როგორი კარგი ტექსტურა იმაზე, რომ აუცილებელი არ არის ერთადერთი ვერსია არ არის ისპანახის და შეიძლება ბევრი სხვა საინტერესო შიქთავზეც ჩავანაცვლოთ. პირველ რიგში რაღაც ფორმა მივცეთ, ანუ ამაში ხონდა გავახვიოთ, ანუ ზედაფენა ხო უნდა იყოს, ანუ ითვალისწინებ ადგილს იტოვებ ამისთვისაც, ხო? ადგილს კი არა, თვითონ ცომს. რა თქმა უნდა. აი რომ ყველა ალბათ ველოდა და ვარაუდობდა რომ რგვალი იქნებოდა, მაგრამ ნურას უკაცრავად, რაღაც რომბის ფორმა მივეცით ხო დაახლოებით. ოვალური. ეს ხომ არა კიდე გადაიკეცეთ, ხო? ხო, რა ფორმას გინდა ის ფორმა მივცეთ ამ შემთხვევაში. გულის ფორმა მიეცეთ თუ კი? გულის ფორმას მისცე? ეხა უკვე მოვჭერით ასე რომ. გულის ფორმას როგორ გადაკეთა? გულის ფორმა არავის მოეწონა ჩემს გარდა. საკო. ეს იდეა. კარგი. ფორმა მივცეთ. და რაც თავარია თორნიკას ჩავა გავითვალისწინეთ რომ უნდა იყოს თხელი ცომი და კარგად უნდა გავაბრყელოთ. კარგი. ასე ჩვენ თავსი. შიქთავსი. როგორ თქვი, ხახვი, ისპანახი, ზეთი, მარილი, ხო და კი, არაფერი არ დაგავიწყდა. გავანაწილოთ ახლა თანაბრად, ხო? და სხვადასხვა რეკლამის დროს საუბრობდით და შიქთავსის ძალიან ბევრი ვარიაცია შეგვიძლია შევთავაზოთ. მაგალითად, არასამარხო ვერსიაში, ახლა ლობიანი ლორით ყველას გაუგია, შეუძლია ამ ვერსიაშიც გამოიყენოს ლორი და მაგალითად ისპანახის ნაცვლად სწორედ ლორი მოათავსოს. ნუ ვინ? შემდეგ ამას ის უკეცავთ. აა, კარგია. აა, შენ აღნიშნე რომ ღვეზელი იყო. სამკუთხედი აა მეცადე აღარ გამომთქვა ვერსია, სწორედ ვერაფერი ვერ გავარკვი. იცი რა, ესე ჩავკეცავ. ესე ჩავკეცავთ. ხო, რო არ გადმოვიდეს ხო შიქთავსი და კარგად იყოს დაცული შიგნით. კარგი და ერთ და სამკუთხედი მიიღეთ ხახტო სკოლაში მე რა ჩემი ტკივილი ესე შეგიძლიათ მათემატიკას ასწავლოთ სახალისოდ ბავშვებს აჰა გამოვიდა სამკუთხედის ფორმის ხო ანუ ამ შემთხვევაში მნიშვნელობა აქვს რომ ეს კარგად ჩავკეტოთ ხო რომ შიქთავსი არ გამოგვეპაროს ამ შემთხვევაში ხა ის ლობი იმდენად ის არის აქ შეკრულია რომ არ გამოუშვებს აჰა ანუ ასე ხა შიგნით თუ რაც უფრო ბევრი იქნება ის თავის არომატებს უფრო გაუშვებს და ლობიოში მოთავსდება გასაგებია უფრო გემრიელი იქნება ო როგორ მომწონს მაგრამ გულის ფორმას კარგი შეგვიძლია რა ის რაღაცა ზედმეტი კიდე მოვაჭრათ ანუ უი რატომ მოვაჭერი აა და უფრო მეტადაც ეხა გადაიქცა ტრაპეციად ხო ეხა უკვე ნახევარს გეომეტრიული რეცეპტი გვაქვს მოკლედ დღეს რა ეს სწორი სწორი ვქენით რომ მოვაჭერით იმიტომ რომ ისპანახი ხო აი აქ გვაქვს მოთავსებული და ამისგან მე მეორე ღვეზელი აბა აბა რა აუ როგორ მოვაწანს ამასია ძალიან და შევაბრძანებთ ღუმელში როგორ თქვი სადღაც 15-20 წუთი 15 10-15 წუთი 10-15 ანუ გადაცემის ბოლომდე მოვესწრებთ აუცილებლად ესეც ეს ამზადარი შენი ახალი ვერსია მოდი სანამ გამზადდება ესე ჩვენი ლობიანის ღვეზელი და სანამ ჩვენი დესერტიც გამზადდება მე გადმოვალ ესე იგი ისე ლობიოსთან და უნდა ვთქვა რომ ერთ ესე კახურ ძალიან ძირძველ რეცეპტს მომამზადებ კერც უბრალოდ ეს არის გუფთა ლობიო რომელიც ადრე თითქმის ყველა სახლში მზადდებოდა კი ნამდვილად გუფთა ლობიო გუფთაში არ გულისხმება რა ხორც ვიყენებ ესე იგი თქვენც გეცოდინებათ მეგობრებო და კოლეგებო ესე იგი ეს არის დავაბურთა ფერა გვაქვს ჩოლებრივად მოხარშული დაგეხმარები დაგეთავები მოდი დამეხმარე აქ გვაქვს ჩვენ მოხარშული ლობიო გვაქვს ლობიო მოდი ჯობია ინგრედიენტებს ჩამოვშვი და მე დავიწყოთ ზადე ესე იგი ჩვენ გვაქვს აქ 1/2 კილო ლობიო გჭირდება ასევე მარილი პილპილი ხმელი ქინძი დაღერღილი წიწაკა პილპილი დაახლოებით გატარებული 350-400 გრამი ნიგოზი ბროწეული და ორი თავი ნიორი თუ რამე გამომჩა ჩვენს Facebook გვერდზე შეგიძლიათ დეტალურად ჩვენმა მაყურებელმა ნახოს რეცეპტურა ამ კერძის. ესე იგი შევაზავებთ. მაკო უყურე მარილს და პილპილს უშვებით შიგნით. ხო, გასაგებია. ამ პილპილზე მეწყება ხელანი და რა არის მიშველე რამე რა გავაკეთო წყალს. და კარგად შეხედე აი ესე კიდევ ერთხელ ამოვზილავთ. ჰოპ. ამასებაში მე რო გავერთე. ბავშვობა გავიხსენე.
ასე იგი. შემდეგ უკვე ვიღებ ჩვენს მოზელი ამ მასას და ასე იგი დავიწყებთ ბურთების გამზადებას. მას პირველი მაკო შენ მოდი დამეხმარე ბურთების გამზადებაში და მე соус მომზადებ. აი დაახლოებით ასეთი ბურთი უნდა იყოს. და соуსი როგორ მზადდება? соус აიხავე მომამზადებ, ესე იგი. იცი რა, რახად მაკოს გადააბარე ბურთების გაკეთება, შენ შეგიძლია დროი ხელი. გადასარევი არის. კი, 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 მშვენიერი ზომაა. ესე იგი, მე დავიწყებ соуსის მზადებას და ჩვენ соуსისთვის დაგჭირდება, როგორც თქვით, ნიგოზი დაახლოებით 200 გრამსა ვიღებ, ეხა, იმიტომ რომ მე მგონი ბურთები, ხო, კი, კი, ეყოფა. გატარებული 200 გრამი ნიგოზი, აი ესე წვრილად. დავამატებთ მარილს. დაახლოებით როგორც ბაჟე მზადდება იმ პრინციპით იმის მსგავსი რეცეპტი არის. ცოტა უფრო ცხარეს გავაკეთებ მე. დაღერძურ წაწაკას ურზავ. მაქვს ასევე კუმინი, რომელიც ძალიან საინტერესო არომატი და გემო აქვს. ცოტა ბევრ კუმინს უზავ. ჩავახეხავ შიგნით ორ თავნიორს. ოხ, მაკო, რა ლამაზებია. შენსავით. მაკო ერთი გააკეთე გულის ფორმის ჩემი ხათრით, რა დაგემართა. გულის ფორმის გუფთა საინტერესო იქნება ნამდვილად. რატომაც არა. ისე მაინტერესებს ორიგინალური იდეები ჩვენ შეფებს უნდა ვკითხო და ჩვენ სტუმრებს. როდის მოდის, აი, კეთების დროს შეიძლება უცბად რაღაცა ისეთი ორიგინალური იდეამ დაგარტყა თავში, ასე ვთქვათ. და სულ სრულიად შეიძლებაოს რეცეპტი. თუნდაც ну это рагаца ხო არ უნდა გეთქვა და სფერო არა ნებისმიერ დროს ნებისმიერ ინსპირაციებს რო რაღაცა იცი რა რა მინდა გითხრათ თქვენ ამ შემთხვევაში კონკრეტულად თქვენ იმიტომ რომ ხშირად ვამბობთ რომ კონდიტა ეხა რადგან დღეს დესერტს გვიმზადებ აი რამდენად საინტერესოა ტკბილეულის და დესერტების მომზადება იმიტომ რომ ნუცასგან ჩვენი სტუმრებისგან ხშირად გაგვიგია რომ ეს ისფერო სადაც უფრო ზუსტი უნდა იყოს და შეიძლება ვიღაცისთვის ამის გამო იყოს საინტერესო ვიღაცისთვის პირიქით რადგან ცოტა იზღუდები თქვა ნაკლებად დაუთმოს დრო დესერტებს ხო შეიძლება შევადაროთ საკონდიტრო საქმე და ფარმაცევტიკაზეც მაგრამ აუცილებელი არ არის მაინდამაინც ხო ზედმიწევნით გრამ თუმცა ზოგიერთი კომპონენტი აუცილებლად უნდა დაიცვა ბოლო-ბოლო ქიმია და იქ საჭიროა ზუსტი პროპორციების დაცვა დანარჩენი ასპარეზი ასე ვთქვათ ავტორზე დამოკიდებული გემოები და ექსპერიმენტების შედეგია ყველაფერი. ხო, რომ ექსპერიმენტებზე უნდა წავიდეთ. არის ძირითადად ისეთ საბაზო კომპონენტები, რაც თითქმის არ იცვლება, მაგრამ ამის გარდა მილიონი. ეხა ერთ იდეას ვიტყვი და არ დამცინოთ და მაგრამ გაიფალისწინეთ. ნიგოზი რომ გავაკეთე ხამ შეკთავში არ მოხვდება ლობის. ჩაგვი ძალიან მოხდა. ამის შეგვიძლია ისეთი ლობიო, ისეთი რაღაცა რო. კიდე ჩემი ის მოგცე? გადაგული არ მინდა. ნიგოზის მოხვდება. აუ რა კარგია, ესე იგი მიეცით ფანტაზიას, გაგიჭისა გზაფართო. ხა ესეც არის. იცი რა, მეც ვერაფერს ვერ გვიზამდი ხო, ესე პრინციპში გარაუშავს. იყოს ნიგზიანი ლობიო. და გავაკეთებ შემდეგ გულის ფორმისას. აუცილებლად. აჰა, გული აიხდინა მაინც რა. შეგვიძლია ლობიოს ხატა. ჩვენი დესერტი ნელ-ნელა იღებს სწორედ იმ ფორმას, რომელსაც ველოდით, ხო? და ფერსაც, ფერსაც. ფერსაც და ფორმასაც, აი რაღაც შეშკელდა და ცოტა ჟელეს ფორმა მიიღო. კი, კი, ზუსტად. და მე როგორც შევატყვე შენ თვითონ, აი თუხთუხის დროსაც კი აცლი იმ ქაფს, ხო, რასაც 1-2 ჯერ კი მომიხდა, ვინაიდან თუ აი ესეც უნდა გავითვალისწინოთ. ისე არ უნდა ვათუხთუხოთ წყალი, რომ წყლის წვეთი ჩახტეს. შეგნით. ო, აი როგორი რამის კონტროლება. ანუ ჯერ რომ წამოდუღდება, მე რე სულ დაბალ ცეცხლზე ალბათ. ძალიან დაბალ ცეცხლზე, რომ შემთხვევით არ ჩახტეს წყლის წვეთი, იმიტომ რომ წყალი თუ ჩავიდა, შეგნით უკვე გაგვიფუჭოს საქმე. დავიღე ხო შემდეგ. თორნიკე მეუბნება და რისი ფორმა შეგვიძლია მეცე? ფორმა შეგვიძლია რომ ხადას გავაკეთოთ ამ ცოლს. საკო ფორმაზე არის, ესე იგი გაგინებული როგორი ეგ. ხადის გული შეგვიძლია რომ და თავარია გაჭრილი გულის ფორმა არ გამოვიდეს თორე გაჭრილი და ისა გაჭრილი მაგას ვერ ვიზამ ერთი ამ და და ესე გავაბტყელო თავიდან ბურთები კაცო არ გეყოფა რომ არ მაჩერებ და მიიყევ ასე იგი ეხა შემდეგი ეტაპი რა არის მიდი გამზადე ამასობაში მე ამოურევ ხო მაყურებელს ვეტყვი ჩვენ ამ ნიგვზის ფარში ესე დავარქმევ რომელიც შევაზავეთ წითელი დაღერღილი წიწაკით პილპილით მარილით კუმინით კიდევ კონდარი ქონდა და შევაზავეთ გატარებული ნიგოზი დავამატეთ ცოტა წყალი რომ აი ესეთი ტექსტურა მივიღო არ არის საოცრებო ძალიან თხელი იყოს ბაჟესავი
დავით იყოს ცოტა სქელი, იმიტომ რომ ლობიოს მსუყე მასას უხდება ცოტა ეს ნიგზიანი მასა და ესე კარგად ამოურევ. მადლობა მაკო, დიდი დახმარება. ამას ხედა ყველაზე დიდი ბურთი რა ჩემია. ესე იგი, გადავდოთ ეს აქეთ და დავიწყოთ თეფსზე გადატანა. ძალიან მარტივად სერვირებადაც ბევრი დრო არ დაგვეკარგება. ესე იგი, დავაწყობთ 4 ცალია ესე ლამაზად ბურთი. შემდეგ უკვე ესე იგი, სოუსი უნდა მოვასხათ. ამისთვის გამოვიყენოთ ჩოულებრივი კოვზი. აბა. ვისაც მიგოზია, მე მომწონს. უყვარს შეუძლია ცოტა ბევრი. და ვისაც არ უყვარს ხორცის გუფთები, ანუ მე თამამად მიერთოს შემდეგ. და ვინც მარხვაზე არის, შეუძლია თავი ესე იგი მსგავსი კერძით გაინებივროს. აი, იყოს, აი. და ვეგეტარიანელებისთვისაც მე მგონი ახალი კერძი შემატა მათ მენიუს. ეს რა მარხვის დროს განსაკუთრებით რთულია ხოლმე, რომ ერთფეროვანი ხდება ჩვენი მენიუ და და ესე იგი, ახლა ჩვენ მოვაყარეთ ზემოდან ბროწეულია დაღერღელი წიწაკა. ბროწეულის ოდნავ მომჟავო მოტკბო გემოს მისცემს, რომელიც ძალიან მოუხდება ნიგოსაც და ლობიოსაც და всё, პრინციპში მორჩა. დაამთავრეთ. გული გამოვიდა, საკაც და ისეთი ბედნიერია, რომ ამის მერე ნუცა ყველა კერცა ეს ფორმა უნდა მისცე თუ ესე ამბიერე. ესე გაუხარდება ნამდვილად. თურმე ეს ბოლორი და მივხვდი. ალბათ კი რა ზუსტად ასეთი უნდა იყოს. შემდეგ ამას გამოვაცხობ. ვის ვის შეხვდება ჩემი გული? გული და სული ჩავდე. ამის გაკეთება თორნიკე დამეხმარა, მოდი უნდა ვთქვათ ფორმის მიცემაში. კი ბატონო. ამასობაში ჩვენი შევხედოთ ისპანახის ხვეზელი რას შვება, იმიტომ რომ ყველაფერს უნდა მიაქციო ყურადღება, როცა სამზარეულოში ფუსფუსზე. მე მგონი ნელ-ნელა უკვე. შეგვიძლია გამოვაბრძანოთ? თუ ცოტა ხანში. ეხა როგორ აწყობ მზად არის თუ არა? აი რო თეთრდება უკვე ღვიძლი. ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ქვილი ანუ მომზადებულია ცომი და შეგვიძლია ცოტა დაუბრაწოთ. დაუბრაწოთ, კარგი ეჯობს რომ დაუბრაწოლი იყოს. კარგი, თუმცა შეგვიძლია რომ გავსინდოთ. კი, რა თქმა უნდა. სტუმრებს დავუთმოთ. სტუმრებო, ამა მათი აზრი ჩვენ საზეგაცილებით მნიშვნელოვანი იქნება შენთვის, ეს რომ კომპეტენტურები ხარიან ისინი. ამიტომ თენგო თორნიკეს ხოლოდ განებსაც მოგაწვდით. ძალიან გემრიელად გამოიყურება. გემრიელად გამოიყურება. ამასობაში ჩვენ სანამ გავსინჯავთ გუფთა ლობიოებს, დესერტს თენგო სანამ გავსინჯავთ ხო, ამოყვანის დრო ხო არ არის უკვე ჩვენი? შეიძლება უკვე ამოვიღოთ და გავაგრილოთ. აბა ერთი წუთით ერთი. გავაგრილოთ, იმიტომ რომ მე მაცივარში უნდა მოვაგრილოთ. გავაგრილოთ, მე მაცივარში. შემდეგ გავაგრილებ. და გავაგრილებ, უბრალოდ ესე დავდებს და სიცხალში ჩავდებ. არა, არა, დავდოთ. ცოტა ხანი დავდეთ. ხო? რომ ესეთი გავარვარებული მაცივარში არ შევდეთ და მე უკვე მაცივარში. კარგი, მოდი ჩვენ ეს დავაგემოვნოთ მაშინ. აბა აბა თორნიკე მაინტერესებს შენი იმედი. აი, პილოტია. ფაქტობრივად შორის ფანტასტიურად ყველაფერი ხო ძალიან კარგად გამოსდეს. სოუსებს აკეთებს რაღაცა არნახულს, არნახულს. აბა. მოდი. როგორია? ძალიან გემრიელი. ძალიან. ნუ რამეს დამატებდი შენ, რამეს გამოაკლებდი, რამეს შეცვლიდი? აი შენს გემოზე რო იყოს. პრინციპში არაფერს, ის ქართულია და ქართული გემოები ძალიან მომწონს და ზედმეტი არაფერი არ აქვს. არაფერს დამატება არ ჭირდება ჩემი აზრით. კარგი, და ეზოს ძალიან გემრიელია. ანუ ნუცას ეს კერძი. პატერი ქართულიო და იცი რა მე დაკითხე თორნიკე, კიდე რომელი ქვეყნის სამზარეულოა შენთვის განსაკუთრებით საინტერესო და საყვარელი? ო, აზიური სამზარეულო მომწონს, იმიტომ რომ გემოს მრავალფეროვნება. როგორ შეიძლება ხოლმე? და ქართული სამზარეულო ჩემთვის უფრო მისაღებია და უფრო მნიშვნელოვანია. ვცდილობ რომ აი ქართული გაათანამედროვო ალბათ სადა. ქართულ სამზარეულოში რაღაცები შევცვალო მე. თენგოსგანაც მოწონება დაიმსახურე მე. ძალიან ძალიან კარგია. კოლეგებს მადლობა. და მე მგონი უკვე შეგვიძლია გადავინაცვლოთ გოგრის დესერტზე. ნუცა ფანტასტიკური. მოგეწონა საკა. ფანტასტიკურია მართლა უგემდელესი. რომელიც უკვე ამოვიღეთ და როგორც შეფმა თქვა, ესე იგი აი ნახეთ როგორი ტექსტურა აქვს, აი ესეთი დაახლოებით, მაგრამ ამას კიდე უნდა გაგრილება, ეს ჯერ დაახლოებით. ცოტა ხანი გაგრილება, შემდეგ მასივარში გაციება კარგად და ცივს უკვე მოვასხათ ზემოდან თხელფენად ძაფლი ან რომელმე სხვა სიროპი ან როგორც თქვით უკვე ნეკერჩხლის სიროპი ძალიან მოხდება. ერთი წუთით როცა უკვე გაცივდება?
ახლა ცოტა რომ გაგრილდება, შემდეგ მაცი ვარ შეთანხმებით რამდენი ხნით განმავლობაში ვტოვებ. კარგად რომ გაცივდე ეს, აი ძალიან რომ ვიზნობთ. ალბათ ნახევარი საათი 40 წუთი დაჭერდა. თუ გეცხარებათ 10 წუთი საყინულეში. შეუშვით უცბად და შეგიძლიათ. თუ მეგობრებს ელოდებით სახლში ცოტა ადეგა. ეს პანაკოტას სტრუქტურას. დაახლოებით გავს კი პანაკოტას სტრუქტურას. კი, კი, კი. ქართული პანაკოტა გამოგვივიდა ხო ნამდვილად? შეიძლება ასე თქვას. პანაკოტა მე გამისინჯო ლობიანი ნამდვილად ქართული კაკლის ურაბი ტრადიციული და ასე რომ ქართული ვერ. ესე იგი ჩვენ დაამთავროთ მეგობოდიში. ყველას გირჩევთ ძალიან ადვილია იოლი გასაკეთებელი სახის პირობებში და უცხოა. ხო, უცხოა, მიხვდები ისე რომ გოგრა ყველგან მოდის, ყველგან არის და ძალიან დიდი ხანია გოგრას ადამიანები იყენებს. ახლო აღმოსავლეთში და უფრო აღმოსავლეთში დესერტებს აკეთებენ, ტკბილ გოგრას იყენებენ, ჩრდილოეთ ამერიკაში უფრო სხვა სახით მიირთმევენ. ჯერ მარტო ის რა დღის რომ ძველ ფრანგულად გოგრას ქვია პომპონ. მართალია. ხო, კარგი სახე. ლათინურად პეპო და ბერძნულად პეპონ. ხო. ძალიან კაი ტიპია. მე რატო დავარ გოგრა? რა გვინდოდ. მოდი შენ პომპონ დაუძახო ძველ ფრანგულად. დაუძახე ხონიკა გამოიღებს. ლობიანს მე კიდევ ერთხელ ჩამოთვლი ინგრედიენტებს და კიდევ ერთხელ დავადასტურებ იმას რომ აი გამობრძანდა მისი უდიდეს გაბეწყვეტინა სიტყვა ისეთი ლამაზი არის. ოუ! აუ ლამაზი. შენ გულო ცოტა ხანს აქეთ გადმოდი. შენ შებრძანდები მალე ხომელში? აუ რა კარგია. აი რა და რა კარგი ვქენით რომ დავგრაწეთ ნახე გარშემო. ანუ ფერი შეიცვალა როგორც თორნიკემ თქვა, ხო გათეთრდა და შემდეგ ცოტა მოიბრაწა, სულ ცოტა დიდი ხნით დავტოვეთ. და ეგ მობრაწულობა მომწონს ყველაზე მეტად. ო რა მაგარია. კი, ნამდვილად დაჭერე ნოც. მეხარება. თავიდან ცოტა კარაქი. აუ, წავუსვა უფრო მეტად გააგემრიელებს. თან გააპრიალებს. კიდე უფრო გააო. აუ, როგორი არომატი, ესე იგი აუშვა კარაქი. კარგი, ახლა კარგი. ესეთაც გშია. და გასიჯო გვეჩქარება. აჰა. გავჭრათ ხო უკვე? ძალიან კარგია. მაცალე. ის ესეთი სუსტრაფები მე მგონი ჩვენ რა. მარტო ჩვენ მარტი არავინ. Всё. Аравин ара. Морча. Морча, морча, морча დავარტავრე. Каракис цацма. Да, შეგვიძლია უკვე გავჭერთ. სანამ შენ გაჭრი, მე ჩვენ სტუმრებს ვკითხავ. ყველა შეფთან უცვლელი არის ჩემი ეს შეკითხვა, იმიტომ რომ რამდენიმე წლის წინ, ვე ვთქვათ 10 წლის წინ, ვინც არჩევდა ამ პროფესიას, რატომღაც ეგონათ, რომ ეს მოცემულობა ესე მოხდა მის ცხოვრებაში, რომ აი ამ პროფესიას ნაკლებად ირჩევდნენ ესე ხო სურვილით, როგორც ყველა სხვა. დღეს ძალიან მოდური არის ეს ტენდენცია და უამრავი ახალგაზრდა ადამიანი აბარებს სპეციალურად კულინარიის აკადემიაში სწავლობს და ძალიან ისე შეგნებულად არჩევს მისი ცხოვრების მთავარ საქმიანობად. თქვენთან როგორ მოვიდა ეს გადაწყვეტილება, რომ ზარეულები უნდა გამხდარიყავით? თანაც ცნობიერი არჩევანი იყო ზარეულობა სწორედ კულინარულ აკადემიაში სულ ცოტა ხნის წინ 2 წლის წინ ჩავაბარე, ვისწავლე შემდეგ პრაქტიკები და ხო მუშაობ ზარეულად. ცნობიერი არჩევანი იყო, არ იყო როგორც მართლა თქვენ როგორც თქვით ადრე იძულებით ან აცეს სხვაგზა არ არის ეს ის. კი, ადრე ერთ-ერთ ძალიან წარმატებულ შეფთან ჩავწერე ინტერვიუ და მითხრა რომ ფსიქოლოგიაზე ვსწავლობდიო მანამდე და მაგისტრის ხარისხის გასაკეთებლად წავედიო და მე აღმოჩნდა ისე რომ ჩავაბარე კულინარიაზე და ყველა მეკითხებოდა რომ რატო კი, მაგრამ იმიტომ რომ ვერავის ვერ წარმოედგინა მაშინ რომ შეიძლებოდა თქვა სხვა პროფესიიდან ესე უცბად გადასულიყავი ამ სფეროში. თორნიკე, თქვენ როგორ? Ну, чем შემთხვევაში მე თავიდან გააზრებული მქონდა მინდო და მზარეულობა. რაღაცეები ვისოდი. არა შემდეგ უფრო გამიღრმავებინა შემიცონდა მე ანალოგიურად აკადემიაში. აჰა. ვისწავლე ცოტა ხანი და მე გავიარე ბევრი ეტაპი. ზარეულის დამხმარიდან მოვედი შეფამდე. ხო, ეს არის ყველაზე კარგი, როცა ყველა პოზიციაზე მუშაობ და სწავლობ. აი ნახეთ. შეგვიძლია შევიჭყიტო ჩვენი შეკითხვაზე. კარგად. აი, ერთი წუთი. აი. ახლა ის გადარჩენია რომ ჩემს პირში მოხდეს. მოიყვანე. ისპანახია შიგნით როგორც თვითი შეკთავსად გამოვიყნეთ ისპანახი და ხახვი. ასე არ დაგეწვას პირი ოღონდ დაჭიმაქ რომ ძალიან ცხელი იქნება. ცხელი. კი, ცხელი იქნება ნამდვილად. აბა. საკო.
კარგი ძალიან. მოდი უცფად მოუყვები მაშინ. ძალიან გემრიელია. რას მოგამოიყენეთ ესე იგი შიგთავსთვის გამოიყენეთ ხახვი, ისპანახი, პილპილი, მარილი და უკვე ცომისთვის დაგჭირდა კარგად ესე იგი ამოლესილი როგორც ვიტყვია ლობიო, ფქვილი. მე მგონი შიგთაც დაუმატეთ ლობიოში ხო? ცომში პილპილი და მარილი. შემდეგ უკვე შევაზავეთ, კიდე რას უნდა შევაზავეთ? ციცაკა უკეთესო, ორეგანო ცომში. ცომში, კი ბატონო. შემდეგ მაქსიმალურად თხელფენად გავაბრწყელეთ ჩვენ ლობიოს ცომი, დავამატეთ ეს შიგთავს რომელიც მოშუშეთ, გადავკეცეთ და შევიშვით ღუმელში. და გამოვიდა ესე იგი ფანტასტიკური ლამაზი და ერთი სული მაქრო ესე იგი. გასინჯო. აჰა. გოგრა ჯერ კიდე გრილდება. კი ბატონო, გოგრასაც შეგვიძლია უკვე შევდგათ მაცივარში. აჰა. და მაცივრის შემდეგ როგორც თქვით შეგვიძლია ან თაფლი, ან ნებისმიერ სხვა სიროფი მოვასხოთ. ზედაპირზე თხელფენად რომ დაედოს. იცი რა, ჩვენ ვისაუბრეთ და მომწერთ გუფთა ხო რა თქმა უნდა. გუფთა ლობი, რო დაგვიკარგეთ ისა ქვია წვლილი რამდენი მომწერთ რომელიც ასევე ამოლესილი ლობიო არის, ქართული სუნელები თხმელი ქიძი, ქოდარი, ცოტა კუმინი დაუმატე, ნიგვზის ფარშისთვისაც გამოვიყენეთ იგივე სუნელები და დაღერღილი ციცაკა პლუს. შემდეგ უკვე მოვაყარეთ ეს соуსი დაბურთავებულ ლობიოს ბურთებს, ბროწეული და ცოტა დაღერღილი ციცაკა. ძალიან დიდი მადლობა ბიჭება, უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის და ასეთი კარგი კერძებისთვის და მნაცნობარი მაყურებელს ვაჩუქეთ ძალიან კარგი რამოდენიმე დესერტი, რომელიც დესერტი რა იყო და კერძი, რომელიც შეიძლება ბარბაროვისთვის მოამზადოს და მე მგონი განვაახლეთ მათი ციგნაკები. ახლებურად შეხვდით ამ დღესასწაულს. გემშვიდობა ბალანდე. სამზე დროებით.